აკაკი მინაშვილთან ერთად ვიწყებთ საუბარს. მოგესალმებით ბატონო აკაკი, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. დმანისთან დაკავშირებით უნდა კითხოთ, თუმცა მანამდე სამთავრობო ცვლილების შეფასება მინდა გთხოვოთ. აი თქვენ როგორ უყურებთ ეკატერინე ტიკარაძის გადადგომას? ეს შიდა ინტრიგების შედეგია. თუ ფიქრობთ რომ ის სააკაშვილის ეპიზოდს შეეწირა, როგორც ამას მიხელ სააკაშვილი მიიჩნევს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. აი, რაც შეეხება პირველ საკითხს, რაც უნდა ვისაუბროთ ამ შემთხვევაში მინისტრ ტიკარაძის გადადგომაზე, თან რაღაცა ისე თქვა ანალიზში შევალთ და გავაანალიზებთ რატო და როგორ მოხდა. მთავარი ხო რა არის? მთავარი ჩვენი მოქალაქეების არის შედეგი. კონკრეტულ ნაბიჯს რა შედეგი მოსდევს? პოზიტიური თუ ნეგატიური? და მთელი ამ 9 წლის მანძილზე ჩვენ გვაქვს ძალიან კაფეო გამოცდილება, რომ აი ესეთი თანამდებობრივი ცვლილებები ყოველთვის იწვევს კიდე უფრო უარეს შედეგებს და კიდე უარესი ადამიანი მოდის კონკრეტულ თანამდებობაზე, რომელიც კიდე უარესად მართავს ამა თუ იმ სექტორს საჯარო მართველობის. ხო, ეს არის ის შედეგი, რასაც ჩვენ ვხედავთ და ეს არის მთავარი სინამდვილეში ნაცვლად იმ ანალიზისა და სამგრების განმავლობაში პოლიტიკოსებიც, ექსპერტებიც და სხვა ადამიანებიც აკეთებენ. თუმცა აქ მარტივად შეიძლება ერთი რამის თქმა, ამ ქვეყანაში არ არსებობს, აი 9 წლის განმავლობაში არ არსებობს დემოკრატიული ანგარიშვალდებულების ინსტიტუტი და ტრადიცია, რომელიც მოარგვია ქართულ მოსწრებას. თქვენ მონოლოგში ახსენეთ ევროპული სახელმწიფოების გამოცდილება და ნამდვილად იქ იყო რიგი ჯანდაცვის მინისტრები, მათ შორის რიგ შემთხვევაში სხვა თანამდებობის პირები, რომელიც გადადგნენ კონკრეტული პოლიტიკური ხაზის ჩავარდნის ან კონკრეტული შეხება. რადგან პანდემიას ახებოდა საქმე, ამიტომ ჯანდაცვის მინისტრების მაგალითი მოვიყვანოთ. პანდემიასაც და ზოგადად ეს ტრადიცია ევროპაში არის, ოდესაც გარკვეული შეცდომას აქვს ადგილი თანამდებობის პირების მხრიდან კონკრეტულ სფეროში. ის ადამიანები მიდიან თანამდებობიდან, რადგან ეს არის დაკვეთა იმ ამორჩეველებს და ისინი იცავენ ამ დემოკრატიულ პრინციპს. საქართველოში ქართული ოცნების პირობებში ეს ანგარიშვალდებულების პრინციპი არ არის სინამდვილეში. აქ თიკარაძე წავიდა არა იმიტომ, რომ მან თავი იგზნო პასუხისგებლობა. აი თიკარაძე მაინც განტევების ვაცია, ანუ ასე ფიქრობ. რა არის განტევების? მე ვფიქრობ, რომ დიახ, აქ კონკრეტულ გარკვეული შედეგი კონდა მის გადაყენებაში, მის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებას, რომ უფრო ჯანსაღი და სწორი პოზიცია დაიკავებინა მიხეილ სააკაშვილის კუნალობასა და მის კლინიკაში გადაყვანასთან დაკავშირებით. თუმცა საბოლოო ჯამში ეს მაიჩი და ინტრიგების და შიდა ანუ ეს ვერ იქნებოდა გავლენის მომხდენი, მაგალითად გიული ალასანიასთან შეხვედრა ახსოვს ნაყურებას? ყველაფერი ერთად ნამდვილად, იმიტომ რომ ეს დაპირისპირება დიდი ხანია, მათ შორის წვანე პასპორტთან დაკავშირებით, მათ შორის ბუნებრივია თიკარაძეზე არის პასუხისგებლობა, რაც ხდებოდა საქართველოში ამ წლების განმავლობაში, 12-ზე მეტი ადამიანი დაღუპული კოვიდთან მიმართებაში, თუმცა ეს პასუხისგებლობა მართლაც ნამარტო თიკარაძეზე არ არის ნამდვილად. და პირველ რიგში ეს პასუხისგებლობა არის ღარიბაშვილზე და რეალური. კი, აი სხვათაშორის პოლიტიკური კლასი პროგნოზირებდა ირაკლი ღარიბაშვილის გადადგომას. ასეთი პროგნოზები კეთდებოდა, თუმცა ასე არ მოხდა. არის ასეთი მოსაზრებაც, რომ მანამ ვიდრე მიხეილ სააკაშვილი არის ციხეში, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების თავსატეხი, ასეთ რყევებს მოერიდა ქართული ოცნება. ხო, ნუ ჩემი აზრით აქ რაღაც ზალის დემონსტრირების ირაკ ღარიბაშვილი გამოხატავს, აი აგრესიული ოცნების, აგრესიული ჯგუფის სახეს და ირაკ ღარიბაშვილი არის გაიგივებული ზალის დემონსტრირებასთან ქართულ ოცნებაში. ხო, მათ ესეთი სტრატეგია აქვს, რომ ზალის დემონსტრირება აჩვენონ და ამით გარკვეულწილად თავისი პატარა ჯგუფი მხარდაჭერების გააზრება და მეორე მხრივ იმედგაცრუება გააჩინო მოსახლეობაში. მაგრამ სინამდვილეში მთავარი საქართველოს გამოვიდეს ამ ძიმედ გომარეობიდან, პირველ რიგში მნიშვნელოვანია ხელისუფლების ცვლილება და ამ ახალი ხელისუფლების პირობებში დამკვიდრდეს დემოკრატია და გაძლიერება და დემოკრატიული ინსტიტუტები, მათ შორის დემოკრატიული ანგარიშვალდებულების ინსტიტუტი, რომელიც ამ ხელისუფლების პირობებში არ არის. ხო, რა დაამკვიდრა ამ ხელისუფლებამ? გავიხსენოთ, მინისტრები, მათი გადაყენება, პრემიერ-მინისტრები მათი გადაყენების შესახებ იღებდნენ 1 საათი დაადრე და წინა გადადგომა გვახსოვს ღარიბაშვილის, რასაც მან ტელევიზიით გამოვიდა განცხადება გააკეთა, რა სინამდვილეში ის გადააყენეს 1 საათი დაადრე, ვინ გადააყენა? არაფორმალურმა მართველმა. ჩვენ გვახსოვს ბახტაცის გადადგომა. სხვათაშორის ახლაც ესეთი მოსაზრება ღარიბაშვილზე გაჩნდა მას შემდეგ, რაც ტელეკომპანია ფორმულამ გაავრცელა ბიძინა ივანიშვილის ვიდეო, როგორ მოიხსენიებს ის ირაკლი ღარიბაშვილს, ხომ, რომ ავტორიტეტი არ არის მისთვის. ეკომიცადაც ხადია ბიძინა ივანიშვილს
ბიძინა იონიშვილი არცემს პატივს, არცერთ მის აემ პაიქს, რომელიც ახლა მთავრობაში ყავს, ან რომელიც ადრე მთავრობაში ყავდა, ხო? საჯაროდ მათ შეაქებს, პოზიტიურად აფასებს და მერე რაღაცა თვეები გადის და უკვე ნეგატიურად აფასებს და აგდებს როგორც ასეთ პოლიტიკურ ნაგავს, ხო? ის რაც მან თქვა აემ სასამართლოსთან დაკითხვის პროცესში, ცხადია, რეალური განწყობა მისი აემ ადამიანის მიმართ ესეთია, რა ის არა ადამიანებს ზოგადად პატივს არცემს, არცემს პატივს იმ ადამიანს, ვისაც ხარს უჭერ, ვინც მას ხარს უჭერს, ხო? ეს აი ოლიგარქის გულწრფელი ასე კი შინაგანი სამყარო, ამიტომ არის სახიფათო და ამიტომ არის მისი მართლობა ძალიან სწრაფად უნდა ჩამოშორდეს ქვეყნის სათავეს, ხო? ხა როცა გვერდზე მდგომს პატივს არცემს, ხო წარმოგიდგენიათ რამდენად პატივს არცემს, ან არა ინტერესებს. აი ბატონო აკაკი, თქვენც ახსენეთ, რომ ამ სამთავრობო ცვლილებას ქვეყნის ინტერესებს. კი ბატონო, აი ამ სამთავრობო ცვლილებას შედეგი ვერ ექნება, ის პრაქტიკულად დიდ ანალიზსაც არ იმსახურებს. აი ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს შეიძლება იყოს ერთგვარად გადაფარვის მცდელობაც იმ პროცესების, რაც ახლა თვითმართველობებში მიმდინარეობს. აი დღეს მაგალითად დღის წესრიგში იყო დმანისი, თუმცა გუშინ იყო ჩხოროწყუ, ასევე ზუგდიდი, მანამდე ბათუმი და ასე შემდეგ. სიმდგერეს ჩვენ ხო ხედავთ, რომ ვერცეთი თემას სხვა თემას ვერ ფარავს. პირიქით ეს თემები ყველაფერს ემატება და კიდევ უფრო აღრმავებს ქვეყანაში არსებულ კრიზისს, პოლიტიკურს, ეკონომიკურს და სოციალურს. ხო, შედეგი არ ექნება იმ კუთხით, რომ ჯანდაცვის სისტემაში არაფერი არ გამოსწორდება, სანამ ეს ხელისუფლება არის, ხო? მე არ ვიძახი, რომ რომელიმე პარტია უნდა იყოს ხელისუფლებაში, უბრალოდ ხელისუფლება, რომელიც არ არის ლეგიტიმური და რომელიც მთავარი ხაზი არის დემოკრატიული პრინციპების დარღვევა, ის წარმატებას ვერ მიაღწევს ვერც ერთ სფეროში. არც ახლა დმანისთან მიმართებით აი ძალადობის და ზეწოლის ფაქტს, რომელიც მოხდა, ხო? ახლა ნებისმიერი გონიერი ადამიანი ხვდება იმას, რომ როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრი დღენახევრის განმავლობაში უბრალოდ არჩანდა და მისი მეგობრები, ახლობლები ვერ უკავშირდებოდნენ და პირველ გადაწყვეტილების დროს მან დაიჭირა ძალიან კაფე ოპოზიცია და არ შევიდა საკრებულოს ხდომაზე და მხარი არ დაუჭირა ქართულოს ხდომაზე და ეხლა უცბად შედის ხდომაზე და ხარს უჭერს და პირველი მოადგილე ხდება აქ ყველაფერი ნათელი და მკაფიო და ეს ხარჯებს ამ ეპიზოდში ქართული ოცნება პირიქით ამბობს რომ 3 დეკემბერს ნაციონალური მოძრაობა ახდენდა ზეწოლას საკუთარ წევრზეო ხო, ნუ ხო გესმის ახლა საერთოდ თქვენი ადამიანი ყველაფერი ძალიან კარგად ხდება, ყველაფერი ხელის გულზედებს, ხო? რაც ხდება ჩხოროწყუში ზეწოლა ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლებზე, რაც ხდება წალენჯიხაში, რაც მოხდა ბათუმში, როდესაც ადამიანი ზეწოლის შედეგად გარდაიცვალა, ხო? მოსყიდვის და ზეწოლის ცდელობის შედეგად გარდაიცვალა და ამის დამადასტურებელი ფაქტები არის ამოღებული, თვითონ ოჯახმა მიაწოდა გაასაჯაროა და ჩვენ ხედავთ, რომ ერთი ნაბიჯი არ არის გადადგმული მისაკენ, რომ გამოიძიონ, ხო, ეს ფაქტი. ანუ ეს არის ფართომასშტაბიანი პრაქტიკა, რომელსაც ხელისუფლება იყენებს და ზოგადად საშუალოდ რომ დავთვალოთ აი ამ ქალაქებში და აი ამ რეგიონებში, სადაც ახლა აი ეს ასე ვთქვათ პროცესები მიმდინარეობს საკრებლოებში, ოპოზიციამ სადაც 60% აიღო ჯამში და დანარჩენი მხოლოდ ქართულ მოძრაობას. მიუხედავთ ამისა, აი ბერკეტების გამოყენებით ისინი ცდილობენ ხელისუფლების და ძალაუფლების შენარჩუნებას, ხო? ეს ყველასთვის ცხადია და პირველ რიგში ცხადია ჩვენი მეგობრებისათვის და ჩვენი პარტნიორებისათვის და ძალიან კაფეოთ ჩანს მათ ბოლოდროინდელ გაცხადებებში განსაკუთრებით. და ის სიმწავე, რომელიც მართლაც რიგ შემთხვევაში უკვე ცდება დიპლომატიურ ენასაც, ხო? და არათუ საპარლამენტო წარმომადგენლობა იძახის ჩვენი პარტნიორების, ანუ რომელთაც უფრო მეტი პოლიტიკური თავისუფლება აქვს განცხადების კეთებაში, არამედ აღმასრულებელი ნაწილი აი ამ სახელმწიფოების, ხო? ეხლა სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი რომ ამას იძახის, ეს არის ძალიან კაფეო სიგნალი და პოზიცია. და თქვენ სწორად და მართებულად აღნიშნეთ სანქციების საკითხი. ხედავთ, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით ფართოვდება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან სანქციების გამოყენების პრაქტიკა ჩვენი რეგიონის ქვეყნებში. ესეთ ქვეყნებში, სადაც მსგავსი პრობლემები აქვთ ან ჰქონდათ, ხო? როდესაც ლაპარაკია უკრაინის ყოფილი საკონსულო სასამართლოს თავმჯდომარეს და სხვა რამოდენიმე მაღალჩინოსანზე, რომელიც კი ბატონო, რომელიც დაასანქცირა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ოჯახის წევრთან ერთად. ხადია, ეს ნიშნავს ყველასთვის სიგნალი არის, მათ შორის ქართველი ეგრეთ წოდებული მოსამართლეებისათვის, რომ დღეს თუ ხვალ ისინი სანქციების ქვეშ მოყვებიან, ან თანამდებობრივი. კი ბატონო, აი თვითმართველობის ნაწილი მინდა რომ დავასრულოთ, ბატონო აკაკი, თქვენ ჩხოროწყუ ახსენეთ, აქ იყო პრეცედენტი, ნაციონალურმა მოძრაობამ ხარი დაუჭირა გახარიას პარტიის თავმჯდომარეობის კანდიდატს იმის მიხედვით, რაც მანამდე თქვა ნიკამელიამ, რომ ამისთვის მზად იყო ნაციონალური მოძრაობა, თუმცა შემდეგ ნახეთ, როგორც განვითარდა მოვლენები. აი რატომ ხართ დარწმუნებული, რომ იქ ერთი წევრი გაიყიდა გახარიას პარტიიდან? ჩვენ გვაქვს გადაბირებების მცდელობების პრაქტიკა ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაშიც.
ზოგადად ის რომ ზეთოლახტი მე ხა არ ვიწყებ, არ დავიწყებ ინმეს ასე თქვა კონკრეტულ ფაქტებზე საუბარს, თუმცა ამის ასე თქვა გარკვეული დამადასტურებელი ინფორმაცია არსებობს და მე მგონი ეს გახრეს პარტიის წარმომადგენლებსაც აქვთ და მე იმედი მაქვს რომ ისინი ამ საკითხს ყურადღებას მიაქცევენ, თუმცა შეგიძლიათ გითხრათ ამ დამადასტურებელი ინფორმაციის შესახებ უფრო მეტი ბატონო. არა, მე ამაზე დეტალებში აღარ შევალ. ჩვენ გვაქვს ფაქტები გადაბირების და მოსყიდვის ბათუმშიც, სხვაგანაც არის მსგავსი ძალიან სერიოზული ზეწოლა. ამ მე ამ საკითხში დეტალებში არ შევალ. ეხა არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რაღაცა და ეს ძალიან კაფეო ჩამოაყალიბა ნიკა მელიამ თავის შეთავაზებაში. ეხლა მნიშვნელოვანია იქ, სადაც მიუხედავად გაყალბებისა ოპოზიცია აქვს უმრავლესობა საკრებულოში მანდატების, ეს საკრებულოები უნდა იყოს გამოყენებული ორი რამისთვის. ერთი, რომ საკრებულოებმა უნდა იმუშაონ ჩვენი იქ ცხოვრების, ჩვენი მოქალაქეების ინტერესების დასაცავად, და მეორე იმისათვის, რომ აქტიურად და ინტენსიურად გააკონტროლონ იქ არჩეული მერების საქმიანობა, ხო? გარდა წალენჯიხისა. კი ბატონო. აი ბატონო, აკაკი. ბატონო, ის რომ აი ეს გაბერელი ბიუროკრატია, გაბერელი ხელფასზე, აი ეს არის. ამიტომ ის იდეა, რომელიც აა გახარიას პარტიას, რომ აი დავაბალანსოთ ახლა იქ ერთი ადამიანი იყოს ქართული ოცნებიდან, მეორე ადამიანი იყოს ნაციონალ-მოძრაობის. ამ საკითხზე პირისპირ კონსულტაციები მიმდინარეობს, ბატონო აკაკი. პირისპირ კონსულტაციები მიმდინარეობს. მე მგონი საჯარო კომუნიკაცია. ხოლო საჯარო განცხადებები. საჯარო კომუნიკაცია ამასთან ეს პოზიციები რატო არის საჯარო? კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთვის თანამდებობის არ მნიშვნელობას არ წარმოადგენს. უბრალოდ ეს პოზიციები არის საჯარო, იმდა მნიშვნელოვანი რომ ოპოზიციური იყოს საკრებულო და ყოველგვარი სახელმწიფო ბერკეტის გარეშე, რომ ეფექტურად განახორციელოს ის ფუნქციები, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. ხო აი, გაბერიელი ბიუროკრატია, მერები ხელფასებს იზდიან, მოადგილეები ხელფასებს იზდიან. ნასვლად იმის არის. კი ბატონო, ნახოთ როგორ განვითარდება. კი, რამდენად მოახერხებს ოპოზიციური პარტიები ოცნების წინააღმდეგ გაერთიანებას. ერთი კითხვა მინდა მოვასწრო ბატონო აკაკი, გიორგი ლორთქიფანიძისთვის ბრალის წარდგენა, როგორ აღიქვით თქვენ? აი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური სხვადასხვა ეტაპზე სხვადასხვა ინფორმაციას ავრცელებდა, აი არაოფიციალური წყარობით მათ შორის ასეთსაც, რომ ვანო მერაბიშვილმა დაარწმუნა სააკაშვილი, რომ ჩამოსულიყო საქართველოში. აი, ლორთქიფანიძისთვის ბრალის წარდგენა არის თუ არა რაღაცნაირად ამ ხაზის გამყარება პროკურატურის მიერ? თქვენ გითხარით თქვენი შეფასება. მაგრამ ეს არის გაგრძელება პოლიტიკური დევნის, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, ხო? მიხეილ სააკაშვილს ამასთან დაკავშირებით ჩემი ეს ძალიან ზუსტი განცხადება ჰქონდა. ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში იბრძოდა ქვეყნის ინტერესებისათვის, საქართველოსათვის, საქართველოს უსაფრთხოებისათვის, ადამიანი, რომელსაც რუსეთი აღიკვავს როგორც მოწინააღმდეგე პრად, ეხლა ეს ხელისუფლება ასრულებს სწორედ რუსეთის დაკვეთას, ისე როგორც ხდება მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში. ხა ის ბრალდება სახელისუფლებოს შტოებს ავრცელებენ მათ შორის ინფორმაციას დაპირისპირების შესახებ პარტიაში. თქვენს ბევრჯერ მოგისმენიათ ალბათ ნიკა მელიასა და პარტიის სხვა წევრებს შორის. ხო, ეს არის გამორიცხული ამბავი, ეს ხო გვესმის. ეს არის ამ მათი სტრატეგიის ნაწილი, რომ თითქოს ნაციონალურ მოძრაობაში არის დაპირისპირება. არავით არის დაპირისპირება არ არის, პირიქით ყველა ერთიანად ვიბრძვით იმისათვის, რომ მიხეილ სააკაშვილი განთავისუფლდეს და ქვეყანაში ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები, რომელიც მოიტანს რეალურ ცვლილებებს. ეს არის მიზანი ამ პარტიის, ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ და არავით არის დაპირისპირება არ არის. მე შემიძლია გითხრათ, მე მგონი ესეთი ერთიანი კარგი ხდა, ესეთი აი სპორტული ასტენაზე რო თქვა შეთამაშებული ნაციონალური მოძრაობა დიდი ხანი არ ყოფილა და ყველა გაერთიანებული კონსოლიდირებული ვართ აი ამ ცვლილებებს და მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლებისაც. ეს არის ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, უმთავრესი თუ არა, იმიტომ რომ მან ადამიანმა მართლაც თავისუფლება დათმო იმისაც, რომ ქვეყანამ თავისუფლება მოიპოვოს და ქვეყანაში ვერ იქნება დეპოლარიზებული ვითარება და ვერ განვითარდება სახელმწიფო, მაშინაც არის პოლიტიკური დევნა და მიხეილ სააკაშვილი ამის კაფეო მაგალითი და წამების და არა. კი აი ბატონო აკაკი, აი ამ საკითხების მოგვარებისთვის პოლიტიკურ პარტნიორებთან ერთად ერთიანი ხედვა. საარჩევნო სისტემა და ამის ბოდიში გაგაცვეთით, აი ამ საკითხების მოგვარებისთვის პოლიტიკურ პარტნიორებთან ერთად ერთიანი ხედვა და გეგმა უნდა წარმოგედგინათ, რატომ დაგვიანდა ეს? ხადია.
ეს კიდე ერთხელ ვიმეორებ, დავასრულებ კი პასუხს. ანუ იმისათვის, რომ ნორმალიზება მოხდეს ქვეყანაში სიტუაციის და დეპოლარიზება მოხდეს, რადგან არის საუბარი, ხო? აქ არ არის ლაპარაკი შერიგებაზე, აქ არის შეთანხმებაზე, თამაშის წესებზე, მწვავე პოლემიკის და დისკუსიის პირობებში. და ეს უნდა იყოს პოლიტიკური დევნის შეწყვეტა და მიხეილ სააკაშვილის განთავისუფლება და სხვა დევნილების, მათ შორის სისხლის სამართლის საქმეებზე შეწყვეტა, რომელიც ეხლა არის მიმდინარე და ჩვენ ვხედავთ რამ ხელა საფრთხეებია, რომ ლელოს ლიდერები დააკავონ და ტევე პირველის მენეჯერის მამა და ასევე უნდა იყოს სამართლიანი სასამართლო, სრული რეფორმა და საარჩევნო სისტემის რეფორმა და ვადამდელი არჩევნები. ეს მოწმობა საშუალებას, რომ კრიზისი იყოს დაძლეული და ქვეყანა მოისუნთქეს. ამიტომ ჩვენ ყველა მიდივართ ამ მიმართულებით, იმისათვის რომ მოქალაქეებს გაუჩნდეს შანსი ამ ქვეყანაში კარგად ცხოვრების. ძალიან დიდი მადლობა ბატონო აკაკი.